12 საათი ხდებოდა რომ დაოძახეს. ჩამოვიდა, ნუ ვიღაც ეტყობა ნაცნობი იყო, თორე არ გამოყვებოდა აქედან. აი იქამდე გაყვა. და იქ მოკლეს. იქ ელოდებოდა ერთი. კიდე იმ სტოლბასთან, იმ სინათლესთან მდგა და იქიდან ესროლეს ავტომატი. 17 ტყვია აქვს. არ უთქვამს ვინ ეძახოდა გასulis დროს? ძმამ უთხრა რომ ვინ გეძახისო? შენ არ იცნობ და გამოვიდა. გამოითქვა ეჭვი, რომ შესაძლოა მის წარსულ საქმიანობას უკავშირდებოდეს. ან თქვენ რას იტყვით ამასთან დაკავშირებით? ხო, ის უთქვია ძმისთვის, რომ ადრეო დავიჭირეთო ეგო და გონი ის უნდა იყოსო რა, ის მეძახისო. ძმას უთქვია, რომ მეცადე მარტო არ გახედე, რომ მეც წამაკობია. არა. კიდე კარგი არ გაყვა ისიც. რო ან დამუქრებოდნენ, ან რაღაც ოჯახისთვის ან დაერეკოთ, ან რაღაცა ესეთ რამე არ ყოფილა. ეს მანქანა ეგ ზევით იდგას. იდგა, მითხრეს, ნუ პოლიციელებმა მითხრეს სამნი ყოფილან. ერთი საჭესთან ყოფილა, ერთმა დაოძახა, ერთი აქ იდგა ის სინათლის სტოლბასთან ვინც ესროლა. დაახლოებით 12-ის ნახევარი, თუ 12-20 ეკლდა თუ რაღაცა, ზუსტად როგორ ვიტყვი. აი ეს კი იყო და ამ დროს გავარდი გარეთ. ნუ მიცვალებული ეგდო და მამა და ძმა ედგნენ თავზე. და ვინ არის მეთქვი, ვინ დაშერეს ეს უბედური მეთქვი, ჩემი შვილიაო ბექაო.